გისოსებს მიღმა შავ-თეთრი ზღვამოჩანს. Ამ სახელწოდების წიგნის წარდგინება საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. Ახალი გამოცემის ავტორი მწერალი ნინო ჩიტორელიძეა. Წიგნი რეალურ ისტორიას ეფუძნება და მასში უვადო პატიმრის ნაამბობია ასახული. Ამბის მთხრობელი ჯერ დაწვრილებით ჩადენილ დანაშაულზე მოგვითხრობს, შემდგომ კი ციხეში არსებულ უმძიმეს რეჟიმზე საუბრობს. Ღონისძიება პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურმა დირექტორმა გიორგი კეკელიძემ გახსნა და ახალ გამოცემაზე ისაუბრა. Ღონისძიებას წიგნის ავტორი სასულიერო პირები, საქართველოს საპატრიარქოს მსჯავრდებულებთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. Ახლა რაც შეეხება უვადო პატიმრის ნაამბობს, ეს გახლავთ რეალურ პიროვნებაზე წიგნი, მოგვითხრობს რეალური ადამიანის ამბავს. გიორგი ციხეში მოხვდა 2005 წელს და დღემდე იხდის სასჯელს. Მისი განსაკუთრებულობა მდგომარეობში იმაში, რომ მას აქვს შინაგანი სამყარო, რომელზეც აი ზუსტად ეს წიგნია. გულისხმობს სულიერებას. Მე ვუყურე მამაგურამის ვიდეოს YouTube-ზე, სწორედ აი აქედან დაიბადა მას წიგნის დაწერის იდეა, ეს დედაჩემის იდეა იყო. Როდესაც დავიწყე წიგზე მუშაობა, დაუკავშირდი მამაგურამს, მამაგურამის დახმარებით უკვე მოხდა მე და გიორგის კომუნიკაცია შედგა. Აი ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ რომანზე მუშაობა. გიორგი მიყვებოდა თავის ისტორიას, დაწყებული 2005 წლიდან, მოგეხსენებათ ეს რა პერიოდიც არის, ძალიან ძიმე იყო მაშინ მდგომარეობა ციხეში. Მუშაობის პროცესში მე თვითონ ძალიან განვიცდიდი, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ეს იყო რეალური და არა გამოგონილი. Minda gitrat, რომ ყი რეკომენდაციას ვაძლევ თინეიჯერებს, რომ წაიკითხონ, მაგრამ მინდა ახლავე გაგაფრთხილოთ, რომ არ არის ეს ნამდვილად მარტივი წასაკითხი, ძალიან ძიმეა წიგნი. Როგორც კი წიგნი გავრცელდა სოციალურ ქსელში, მაშინვე წამოვიდა სხვადასხვა ადამიანებისგან მოსაზრებები, რომ ეს იყო ძველი საქმეების ამოქექვა, არ იყო საჭირო არანაირად ამ ყველაფრის გაცოცხლება, ხაზი გაესვა იმას, რომ იყო პოლიტიკური. Მე მინდა გითხრათ, რომ მე თვითონ პოლიტიკისგან ძალიან შორს ვარ. Არ მომწონს, როდესაც ამა თუ იმ წერალს რაიმე დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, პიროვნებები ვართ და ყოველას გვაქვს ჩვენ შეხედულება, მაგრამ ეს წერლისთვის, როდესაც წერალი წიგნს წერს, ნამდვილად არ უნდა აისახოს წიგნში და აი ზუსტად აი ამას ვემხრობი. Როდესაც საქმე მიდგა გიორგის ისტორიას და შეუდექი წერას, მე ამას ფიზიკურად გვერდს ვერაუვლიდი, ვერანაირად ვერაუვლიდი გვერდს, იმიტომ რომ ეს იყო მისი ცხოვრების თანმდევი ცემა, წამება და ასე შემდეგ. მე ვწუხარ, რომ ადამიანებს ამ გზის გამოვლა მოუხდათ და ყველანაირად ვეცადე, ვიმეორებ, არ ყოფილიყო წიგნი პოლიტიკური. ეს არის რეალური ისტორია, მან 90% მეტი ალბათ არის ამ პატიმრის ისტორია, უშუალოდ რომ ეს საჯელი დღეს გდანის ნომერ მერვე დაწესებულებაში, უკვე 19 წელია, 18 წელს ასაკი მოხდა ციხეში. Და ეს პრეცედენტი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არსებობს სტიგმა საზოგადოებაში ახალგაზრდებშიც. ეს გამოყოლილი რაღაცნაირად, რომ ზოგადად უადო პატიმარი კი არა, პატიმარიც კი რაღაც ეს არ არის ნორმალური საზოგადოების წევრი და ამ დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ადამიანური სამყარო. ყველა ადამიანი ძიებით მოდის ამ ცხოვრებაში, უშვებს სიცოცხლეს და ახალგაზრდებისთვის კი მესიჯია ეს წიგნი და ალბათ სასურველი იქნება, რომ წაიკითხონ ეს წიგნი, რომ ადამიანის ცხოვრება არის სასწორზე, რომ მას თუ არ ექნა სწორი პრინციპები ცხოვრებაში, იდეალები, მარტო საკუთარი თავისუფლება სხეულის და ესეთი ფიზიკური მოთხოვნების დაკმაყოფილება შეიძლება ასე საბედისწერო ნაბიჯამდე მიიყვანოს და ასე თვითონ აღწერს ეს ბიჭი. ეს იყო უნივერსიტეტში სწავლობდა, კარატეს ჩემპიონი იყო თბილისში, მაგრამ რაღაც გარემოებების გამო აი ესეც მარტო თვითონ აქ მოწოდება, რომ სიყვარული, ერთმანეთის გატანა, ღვთის წმენა, აი ეს არის ის, რაც ჩვენ ცხოვრებას ინტერეს მისცემს და რაც დაგვაზღვევს სწორედ ასეთი კატასტროფისაგან, რაც ამფის დაემართა. Ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ეს წიგნი იყოს, გაეცნოს ამ წიგნს ახალგაზრდობას და ზოგადად სატაპირი, იმიტომ რომ ეს არის არა გამოგონილებები, არამედ ავტორი არის დღეს აქ ჩვენ თვალწინ და ცოცხალ ისტორიას აღწერს. დაახლოებით ერთი წელია უადო პატიმრებთან შევდივარ და მათთან მაქვს პირდაპირი კომუნიკაცია, ერთი მხრივ მათ უტარებ ლექციებს, ვთქვათ, საღვთისმეტყველო მათთვის საინტერესო საკითხებთან მიმართებით და მეორე მხრივ მათ, ესე იგი, მათ მიმართ, ასე ვთქვათ, ღვთის მადლით
agresule băxare, băziare, băxare, băxare, băziare, băsaid moși. Arian, își nici tână ziar nici da. Își nici ambo benrom. Talian beulo madgal mat sicheșii pa vagmerti. Ic da picrden tavian scoare bă scoare băze, da picrden tavian sarsulze. Da, găcte nașare bă, ne maziare bă. Me celătuda, irvelu etridanem. Gametul noi spirau nebaroneli, sajdel se hte, spendeciul date se bule bași, arizua do șarde buli, da, uriata scutis lidam, condam asta și heba. Pirau nebaromelmat, gaț nobiera, tavici dana șauli, romelmat, mertașem heblo bași, axare bita ziare bit, ipova mertis gza. Da, romelic dres aris gisosepsi, gisosebi, mistuis, arapes arinșnaus, vinaidan, ghirmertan aris, tavisuplebași, ironeba aris, resocializirebuli, reabilitirebuli, gacnovirebuli, acciadenili dana șauli, da, gamlilic horebit, romelic, ai haniam, titmisturametitelia, ihtis, așcels, ironeba aris, sruliad, სრულიად ადამიანური ქრისტესთან შერწყმული სინანულში და საზოგადოებისთვის ძალიან მისაღები. Იგი ამ ციკლში ციკლში აღწერს თავის გამლის ცხოვრებას 18 წლის მანძილზე შემოსულიდან დღემდე რა სიძნელები გაიარა, რა ტკივილი გაიარა, სულიერი ხორციელი, რა დიდი სინანული აქვს და რა ეტაპზეა დღემდე. Misi pironeba aris, საკმაოდ adecvatori, საკმაოდ სიღრმისეულად განათლებული, რომელმაც მიაღწია საჯელახსოლების დაწესებულებაში, მიიღო სხვადასხვა საზოგადოებრივ ურთიერთობებში ჩართულობით, სხვადასხვა განათლება, ისწავლა ინგლისური ენა, ქართულია სხვადასხვა სარეაბილიტაციო კურსებში, დღეს გაიარა მომზადება განთავისუფლებისთვის პროგრამები და ცდილობს, რომ საზოგადოებამ მიიღოს მისი პიროვნება, როგორც ღრმა მონანული, სიღრმისეულად თანდაბლებული ბოდიშის მოხდით იმ ადამიანების წინაშე, ვის მიმართაც მან ჩაიდინა დანაშაული. Პიროვნება არის ძალიან კარგი ადამიანი, ხასიათდება დადებითად და ჩვენ როგორც მისი წარმომადგენლები, როგორც პენიტენციური დაწესებულებიდან, ისე საჯელახსოლების საქართველოს საპატრიარქოდან უღრმეს ბოდიშს მისი გადმოცემით უხდის იმ დაზარალებულებს, რომელმაც ძალიან ბევრი წლების წინ ძალიან დიდი ტკივილი მიაყენა მათ ოჯახს. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანები ინტერესდებიან იმ ადამიანის ბედით, რომელიც ახლა მოწყვეტილია გარე სამყაროს და უადო პატიმარი ქვია. Მე სხვა შორის მასთან მაქვს თითქმის ყოველკვირეული კომუნიკაცია, მიკითხავ, მირეკავს და საკუთარ ახალ ტექსტებს მიკითხავს ხოლმე, ისევე როგორც საკუთარ იდეებს მაცნობს და ძალიან სასიამოვნო ამბავია, რომ ნინომ გარკვეულწილად ეს ყველაფერი გარდაქმნა მხატვრულ ტექსტად და მთელი ეს ეგზისტენციალური ისტორია, რომელიც აი ამ ადამიანმა საკუთარ თავში გაიარა, აი ამ თუ არ ვწდები 18 წლის განმავლობაში რეალურად მოცემულია აი ამ წიგნებში. Უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვაკურთხევით გამწვანების ღონისძიებები გრძელდება. Ამ ინიციატივას საპატრიარქოს ფონდი გამწვანე საქართველო ახორციელებს. მორიგი მასშტაბური ღონისძიება გარემოს დაცვის მსოფლიო დღის აღსანიშნავად ყვარლის წმინდა ილია მართლის სახელობის გიმნაზიაში გაიმართა. Აქციაში საპატრიარქოს ფონდ გამწვანე საქართველოს წარმომადგენლები, სასულიერო პირები, გიმნაზიის ადმინისტრაციის წარმომადგენლები, პედაგოგები, მოსწავლეები და მშობლები მონაწილეობდნენ. ღონისძიების ფარგლებში 200-მდე ზეთის ხილი დაირგო. აღნიშნული ღონისძიება მიეძღვნა აც განსვენებულ ნეკრესელ მიტროპოლიტ სერგი ჩეკურიშვილის ხსოვნას, რომლის სურვილიც იყო ფონდ გამწვანე საქართველოს ეპარქიაში მსგავსი აქტივობა განეხორციელებინა. გიმნაზიის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი არჩვაძემ საპატრიარქოს ფონდ გამწვანე საქართველოს გადაცემული ნერგებისთვის მადლობა
gada uchada. Misi vegan schadabit, matisa stavlabli sezoși, amave gimnazist, tamarsablis, mitropolit, Sergi Sahalza, gașene bulizatis, helisbari, titoli mostaulistuis, gansa kutrabulim nișnolobisa. Zabatriarcos pond gams, one sakartolos, armasrulabel mam divan, makocha aronișidzem, madloba gada uchada, vela munaziles, da madliere bitada pativisemit, ca ixena mitropolit, Sergi Cekurișulis, hoatli, eclesisa da necresis eparchis dinașem. Manasave gaixena, atzleulabis țin, agnișnuli gimnazis, dar sebis periodi romulșit, pirada tirebda munaziles, da imedi gamet. Corom Sakartvelos Sapatriarkhos Tsminda Ilia Martvelis Sakhelobis Qvarlis Gimnazia momovalshits isetive tsarmetebuli ikneba, rogorits Mitropolit Sergis Khelmtsvanelobis dros iqo. Ghonistsiebis Pagleshi pedagogebma da mostavlebma nergebi darges suliat Sakartvelos Katolikos Patriarkhis. Nekreseli Mitropoliti Sergi Chekurishulis, Khornabudzhisa da Heretis Episkopos Dimitri Kapanadzis da Nekresis Eparkhiis amzhamindeli Martvelis suliat Sakartvelos Katolikos Patriarkhis Korepiskoposis Akhaltsikhis და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტ თეოდორე ჭუაძის სახელზე. დღეს აქ ბავშვებმა დარგეს ჩვენი ფონდის მიერ შეძენილი 200-მდე ზეთისხილის ნერგი. სანამ ეს დაერგვებოდა, ჩვენ ეს ტერიტორია შევისწავლეთ, მოხდა ნიადაგის შესწავლა კლიმატური ზონის მიხედვითაც ასევე და რომ ყოფილიყო და რომ იყოს ეს ბაღი გახარებული. და როგორც თქვენ ნახეთ, აქ ბავშვებმა სკოლის მოსწავლეებმა დიდი ენთუზიაზმით სიხარულით დარგეს ეს ხეები, ყველა ხე არის სახელობითი და ჩვენ გვიხარია, რომ ამ ეპარქიას, რომელსაც წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ცხონებული მეუფე სერგი და დღეს ეს ღონისძიება განხორციელდა ზუსტად მისი ხსოვნის სახელზე და ბავშვების მომავლის სახელზე. და გვიხარია, რომ ეს ერთობლიობაში იქნება ეს ყველაფერი. და მე კიდე ვიხარია ის, რომ მე მაკავშირებს აი ამ თემასთან ადრეული ისტორია, როდესაც მოხდა ჩვენი დახმარებით გადმოცემა ამ შენობის, სადაც მეუფე სერგი თავის დროზე ზდიდა ინგილო ბავშვებს, ჩამოყავდა და მათ სახელმწიფოებრივად ქართული მენტალობით ზდიდა და ეს გაგრძელდება კიდევაც შემდგომშიაც. ასევე დღეს დაირგო ნერგები ჩვენი პატრიარქის სახელზე, მეუფე თეოდორეს სახელზე, როგორც გითხარით, მეუფე სერგის ხსოვნის სახელზე, მეუფე დიმიტრის ხსოვნის სახელზე. და ეს არის ერთობლიობაში, როგორც წასულის პატივისცემა, ასევე ბავშვების მომავლის მრავალჯამიერი ღირსების ბაღი გახლავთ ეს. 200 ბავშვი სწავლობს სკოლაში და ყველა ნერგი არის სახელობითი ამ ბავშვების სახელზე დაირგა, ასევე დაირგა პატრიარქის სახელზე, მეუფე თეოდორეს სახელზე. Da, ამ ეპარქიის დამაარსებლის მეუფე სერგის სახელზე, ასევე მეუფე დიმიტრის სახელზე. ეს ბავშვები ისწავლიან ამ ხეების მოვლას, თვითონ ყოველდღიური შეხება ექნებათ სკოლის პროცესის დროს, გაკვეთილების შემდეგ და ყველა თავის თავზე აიღებს ამ ნერგის მოვლას. ჩვენ სკოლაში ბავშვები დღეში ერთხელ სადილობენ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ნერგები გამოიღებენ იმდენ ნაყოფს, რომ ამ ზეთისხილს მოვახმართ ამ ბავშვების კვებას, რაციონის გაზრდას და ამ შემდეგ. ეს ყველაფერი მოხდა საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველოს ბატონი გოჩას და გიგლას დახმარებით. შემოწირული ნერგები გახლავთ და ჩვენ მთელი ძალისხმევით შევეცდებით, რომ ეს ხეები გავახაროთ, მოუვაროთ საკუთარი შვილებივით, რადგანაც ყველას თავის სახელი და გვარი ქვია ამ ხეს და ეს იქნება ჩვენი სკოლის კიდევ ერთი საქმე რაიონისთვისაც, რეგიონისთვისაც. ყვარლის ლევანის სახელობის გიმნაზიაში დღეს ჩვენ დავარგეთ ბავშვებმა ზეთისხილის ხეები და ყველა ბავშვის, რომელმაც ამაში მიიღო მონაწილეობა, ყველა ბავშვის სახელობის ხე არის და ამ ხეებს ჩვენ მოუვლით, ყოველდღიურად დაუსხავთ წყალს, რაც საჭირო იქნება გავაკეთებთ, მოუფრთხილდებით. გიმნაზიაში ბავშვებმა დავარგეთ ზეთისხილის ხეები, რომელიც მომავალში გაალამაზებს გიმნაზიის ეზოს და ძალიან ვიხალისებთ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღებისას. აღნიშნული ღონისძიება წლების წინ დაიგეგმა ჯერ კიდევ
Necrețele mitropolitii Sergii Sițoțcle și Rogada Scoatelii Romeparchia și unde Ganhorțiele Bulicom scau sigonit zeba, tumța misma garda Cvalebam da cargoul ma procese ma helișe ușa la gonit zebis Ganhorțiele bas, ma gram dres moharul nivartrom est lobit napicrida. Gada Cvalebii sacme s-a bolut Ganhorțiele da da dres, ad gansuenebul meu pe Sergii Scsoni s-a patit sa cemot. Pavașene zedis hilis pagi. Madlobos uhtit, sruliat საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს, რომლის ლოცვა-კურთხევითა და ხელშეწყობით ფონდი გაამწვანეს საქართველო ახორციელებს ამ და სხვა ღონისძიებებს.